Sestaponis amputant ferburtelta gundi avtandil chihladzi sakhelobis sakartvelos tasis mplobelia. Man finalur matchi zugdidis odeshis damartsxeba 4-3 shezlo da am rangis shejibrebis gamarjobuli ukve meoret gakhda. Turniri sauketeso ferburtelat margvetis motamashe Lasha Bregadze daasakheles, romelmats finalur matchi 3 golis gatana moakherkha. Zalyan tslieri gundebis shekhta chempionatze, mouget da shemdegshi momovaltsels შევძლებთ რომ პირველი ადგილი ავიღოთ სესტაფონის მარგვეთს. გუნდის დირექტორი სპექტრთან იმ ემოციებზე საუბრობს, რაც მარგვეთის გამარჯვების შედეგად დადგა. მისი თქმით, სპორტულ მიღწევებთან ერთად ამ ტურნირს სხვა მნიშვნელოვანი დატვირთვაც აქვს. რა თქმა უნდა, ემოციები და შაბეჭდილები ძალიან დიდია ეს თასის აღება. აქ სპორტულ მაიდანზე, აი სპორტულ შედეგებზე კი არ მქონდა გვაქვს ჩვენ ჩვენ აიხას ორიენტირება, ჩვენ აიხას ორიენტირება, რომ ისევ ვაგრძელებ ცხოვრებას, ისევ ვართ იმ ფერხურში, რასაც ქვია ამ წუთი სოფლის გახარჯვა, რომ მიტყვიან და აი ამაში გვეხმარება ეს სპორტი ამ დაძლევაში, აი ცხოვრების რაღაც სიმძიმის დაძლევაში, თუ კი ასე შეიძლება ითქვას. სიხარული ამას მოდევს, რა თქმა უნდა, მერე სიხარული და მოდევს ის. Ai am ședex, ce vrei, mi-a fost, gurci de gomor, conoda. Ugmesi madlu belivar, ce ni rai un schemz gone lebis. Ce ni rai un da pe vedec și arșa izleba, se vor aunișno, patom guma, ca goișelis. Romelic, hola n-ai rad, gudgian, gurci ro, ședim leba și mi-a fost monaci, loba, rami, hola pe n-ai rad, gudgian, gurci. Უახლოესი ამოცანა მარგვეთისთვის ახლა ქვეყნის ჩემპიონატზე წარმატებული გამოსვლა. მალხაზ ვაჭარაძის თქმით, გასულ წელს მოპოვებული მეორე პოზიცია გუნდმა კიდევ უფრო უნდა გააუმჯობესოს და ჩემპიონის ტიტულისთვის გამიზნულად იბრძოლოს, თუმცა ამისთვის საჭიროა შესაბამისი ინფრასტრუქტურაც. ჩვენი მიზანი არის, რომ ჩემპიონები გავხდეთ. შარშანდელ შედეგი ჩვენ ჰქონდა ჩემპიონატში მეორე ადგილი. და რა ვიცი, წრებულ გვინდა რომ ეს ჩემპიონები დავაგვირგვინოთ ეს თასის აღებაც. ხო უნდა გვაქვს და შევკვირდნენ ჩვენი პარლამენტარიც ბატონი ბეჟან წახაძეს, რომ დაგვიდგება გვერდში და აი სტანდარტული სტადიონი, რასაც ქვია 60-მეტრიანი სტადიონი, გვჭირდება აუცილებლად, იმიტომ რომ ჩვენ რომ ჩემპიონთა ლიგაზე გავალთ, იქ ვერანაირ შედეგს ვერ დავდებთ, იმიტომ რომ 30-მეტრიან სტადიონზე ნათამაშები და ნავარჯიშები 60-მეტრიან სტადიონზე ვერაფრიდებით ვერ მიახსევ შედეგს. Avtandil Chihladze, Abkhazetis omis veterani da Tadarigis vitsepolkovniki, bolo tslebis ganmalobashi Sakartvelos amputant ferhburtelta asotsiatsias khelmtsvanelobda. Is 2021 tsels gardaitsvala. Turniri amputant ferhburtelta asotsiatsiam Sakartvelos ferhburtis federatsiisa da veteranta sakmeta sakhmtsipo samsakhuris mkhardajeris chaadara.